მარტო მოახერხე მოსვლა დაბინავება, თუმცა იყო რაღაც მომენტები, სადაც არის სახიფათო. აი ზუსტად მაგ მომენტებზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ დღეს. შეგვიძლია ჩამოვიდეთ. ჩამოვიდეთ და ვილაპარაკოთ. კი ბატონო. ჩიტხედი გვაქვს შესანიშნავი. კი, ძალიან ლამაზი პარკია. რომელი უფრო არის დისკომფორტი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის, ის რომ ინფრასტრუქტურა არ არის გამართული და გადაადგილება არის რთული, თუ გამოდიხარ და დამოკიდებულება ადამიანების? ყველაფერი ერთმანეთთან ძალიან გადაბმული არის. საზოგადოების დამოკიდებულების შედეგი არის ის ინფრასტრუქტურაც საბოლოო ჯამში, ხო? ადამიანებმა შევქმენით და არ გავითვალისწინეთ ის საჭიროებები, რომელიც თუ ინფრასტრუქტურა მეტად არის მოწყობილი, იქ ადამიანები უკეთ განწყობილები არიან, მათი ცნობიერება უფრო შეცვლილია, უფრო სოციალური დამოკიდებულება აქვს, კომპანიები, რომელიც თქვა ისეთ მასშტაბურ მშენებლობებს აწარმოებენ, არ ვერ გზნობენ ვალდებულებას. მეორე არის, რომ სახელმწიფოსგან არ არის, თქვა, მთავრობიდან არ არის ესეთი კაცრი აღსრულების მექანიზმი, რომელიც თქვა დაავალდებულებს, ისე როგორც თქვა სხვა ნაწილში ავალდებულებს ამ შენებლებს, იმ ნაწილში ყველაფერს კარგად ითვალისწინებენ ხოლმე. და თქვენი ორგანიზაცია და არა მხოლოდ თქვენი ორგანიზაცია ძალიან აქტიურად მუშაობს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე, ასევე მთავრობასთანაც გაქვთ კომუნიკაცია და რეკომენდაციების სახით ურთიერთობთ ხო მათ? შეცვალა თუ არა რამე თქვენმა აქტიურობამ საბოლოო ჯამში? ას არ ნიშნავი ფაქტია, რომ გაეროს კონვენციის 2006 წლის კონვენციის ან ფუნდამენტური უფლებრივი დოკუმენტის რატიფიცირება მოახდინა ჩვენმა პარლამენტმა 2013 წლის დეკემბერში. ძალიან ვიბრძოდით და ვიუტოდით ამისკენ, მაგრამ სამწუხაროდ ამის მერე რაც უნდა მომხდარიყო და ჩვენი კანონმდებლობის უკვე ადგილობრივი კანონმდებლობის ჰარმონიზაცია უნდა მომხდარიყო ამ პრინციპებთან, ეს პროცესი გაჭიანურდა. მთავარი მიზეზი, რის გამოც თქვა საზოგადოებას ესეთი მიდგომები აქვს, ეს არის ის, რომ შემხებლობაში არ ყოფილა ეს ხალხი თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. სამწუხაროდ მე სავალალო შედეგამდეც მივყავართ, იმიტომ რომ მე ეს გადაიზარდა რაღაც ქველმოქმედებით მიდგომაში, შეცოდების ობიექტად ქცევაში მუდმივად ამ ადამიანის, და მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად სახელმწიფომ იზრუნოს და უზრუნველყოს, რომ ეს ახალი თაობები მაინც მოვიდნენ შემხებლობაში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის ძალიან დისკომფორტი არის ეს ფრაგმენტული ადაპტაცია, იმიტომ რომ როდესაც მიდიხარ და ვთქვათ რაღაცა ერთი პანდუსი დაგხვდა სადღაც, იქ შეხვედი, მერე წახვედი და ის არ დასრულდა ბოლომდე, ვთქვათ ვეღარ ჩახვედი იმ ქუჩაზე მერე. გასასვენებლად ესეთ ადგილას წასვლა უკვე რაღაცა ასს კარგავს, ხო? ავედით, თუმცა აი ზამთარში და თუ იცვიმებს, არ ვარ დარწმუნებული, რომ სტანდარტული ესეც როგორ არის, არ შეიძლება შევაფასოთ, თქვა, მხოლოდ ახლა ჩემი ეტლით. მეც რამ ორი ტიპის ეტლს ვიყენებ, ახლა ამ წუთში ელექტროეტლით ვარ ჩამოსული, წინასე ვიყავი აქტიური ტიპის ეტლით. სხვადასხვა მოთხოვნილებები და სხვადასხვა ის არის. აი ამიტომ არის მნიშვნელობა ის ერთიანი სტანდარტის ქონა და ამ სტანდარტის გამოყენება, რომ იმ სტანდარტი მოიცავს და მოიაზრებს როგორც ესეთი ტიპის, სხვადასხვა ტიპის ეტლების და არა მარტო ეტლების, უსინათლოების, სმენის პრობლემების მქონე ადამიანების და ყველა ჯგუფის, ანუ ეს უნივერსალური დიზაინი ზუსტად ეს არის, რომ ყველა ჯგუფისთვის და ყველა ადამიანისთვის თანაბრად მისაწვდომი და შესაძლებელი იქნება გავლა. საზოგადოებრივ ტრანსპორტში მისაწვდომობის არარსებობა, რა თქმა უნდა, ძალიან ამძიმებს სიტუაციას. აი ესეც თქვათ კარგად გამოხატავს ახლა დამოკიდებულებას, თუმცა მოვლა შეიძლება, მაგრამ ეს ხშირად არის, რომ ხშირად არის ძალიან, რომ მანქანები ისე აყენებენ, რომ შეიძლება პანდუსი იყოს, მაგრამ დაკეტილი იყოს. მე მივხედავთ ამ საქმეებს, ასეთი არის მიდგომა და ეგრე სოფელი არ შენდება, ხო? ეს პანდუსი ნამდვილად ჯდება და
დახრა აქვს. კი. შესვლა თუ არის შესაძლებელი? გამარჯობა. ძალიან კარგია, რომ ადაპტირებული რადიო გაქვს. კარგი ინიციატივა, იმედია სხვა მედია საშუალებებიც მოგბაზავენ. აი, სწორად შუქდება თუ არა მედიის მიერ ის საკითხები, რაც ეხება შიშიგუნ პირებს? ბევრია ისეთი შემთხვევები, როცა მედია ისეთი ფორმით აშუქებს, რომ პირიქით აღრმავებს თქვათ ამ სტიგმას და არ ღვევა, რაც მედიაში ხდება. ეს არის, რომ ხან როგორც აი საცოდავი და როგორც თქვათ ქველმოქმედების და რაღაც დახმარების ობიექტი, ესე წარმოგვაჩენს მედია. და არის შემთხვევები, როცა მედიაში შუქდება, რომ აი რაღაც პარაპლანიდან გადმოხდა, გმირია და აი რაღაც ჰეროიზმი და ესე განდიდება, რაც ასევე არ არის სწორი. ყველაზე ადეკვატური არის, როცა მედია აშუქებს და საზოგადოებას ანახებს, რამდენად ჩვეულებრივი ადამიანები ვართ. რატო არ შეიძლება, რომ იგივე აი თქვათ სოფლის წყლის პრობლემაზეც თქვათ კითხოს შეზღუდული შესაძლებლობის ქონებით და მათი აზრით მოვისმინოთ? ფრაგმენტულ განვითარებაზე საუბრობდით, ანუ რაღაცები კეთდება, მაგრამ აღმოჩნდება, რომ არ არის ეს ფუნქციური და ვერ ვიყენებთ სულ ყოფილად. მთავრობასთან ვართ და საკონსტიტუციოსთან, ორი ყველაზე მნიშვნელოვანი დაწესებულება, სიმბოლურია. ფიქრობ თუ არა, რომ აი რაღაცა კონკრეტული ორგანო უწყება უნდა ზრუნავდეს და პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს აღებული იმ საკითხებზე, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აწუხებს? კონვენციით არის ესეთი ვალდებულება, 33 მუხლის პირველ უნდა არსებობდეს ეფექტური მექანიზმი, რომელიც ამ კონვენციის და ამ კონვენციის მუხლების განხორციელებაზე და ამის დანერგვაზე იქნება პასუხისგებელი. სტანდარტზე როცა ვსაუბრობ, იგულისხმება მათ შორის მოსაცდელი სტანდარტის და სამწუხაროა ესეც, რომ აი თბილისის მერიაშიც სულ ახლახანს გამოგვიცხადეს რომ აი ეს მოსაცდელი სიგანე სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს და რანაირად უნდა მუშაობდეს სტრუქტურა, რომ შემოიყვანო ავტობუსები, ადაპტირებული ავტობუსები, მოაწყო ამდენი ფული დახარჯო ქვეყანამ და მოქალაქემდე ვერ მიიტანო, იმიტომ რომ არ გათვალო მოსაცდელის სტანდარტი, არ გაითვალისწინა და ისე გამოაცხადა ტენდერი. ერთ-ერთ მაღალი კლასის სასტუმროში. სიკვდილის გამო იწევს. თან ქოთანის რომ მიუდგავთ. უკვე არ ვიცი რანაირად შევალთ. ტიპიური ის არის საბჭოთა ინფრასტრუქტურა, შენობა დატვირთული უაზროდ კიბერით და ფიზიკურად შეუღწევადი. აქ ასლა ეს ტაჩკების არის, ტაჩკების. არა, აქ ვერა. არა, ვერა. და რომ წარ დაედოს არ ყო. მადლობა. გიორგი, გისარგებლია თუ არა მანამდე ამ ავტოსადგურით? არა, არასდროს პირველად ვარ, თუმცა ამით როგორ ვისარგებლებ, როცა საქალაქთა შორისო ტრანსპორტი, მარშრუტკები, ავტობუსები არაფერი არ არის ადაპტირებული და რაც აუცილებელია რომ იყოს ასევე. ინკლუზიურ ტურიზმზე როცა ვსაუბრობ, აუცილებელია პირველ ეტაპზე რამოდენიმე მაინც იყოს. ავტოსადგური არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კვანძი, რომ უკვე დაიწყონ ადამიანებმა ფიქრი, რომ ამ ქალაქში მოსვლა შეიძლება. რა უნდა შეიქმნას მექანიზმი თვითონ მთავრობაში, ეს კეთილმოწყობა იქნება თუ რომელიმე ახალი დეპარტამენტი შეიქმნა, რომელიც უზრუნველყოფს და შეამოწმებს, რამდენად სტანდარტი იქნება დაცული
როდესაც სარემონტო სამუშაოები დაიწყება, ან როდესაც თქვა ახალი მშენებლობასთან გვეთნება საქმე. ქვეყნის მოდელად თუ ავიღეთ ამ ადგილს, არის დაახლოებით ისეთი სიტუაცია ქვეყანაში, როგორც ახლა აქ. რაღაცა ისე სხვა სამყაროში აღმოჩნდი, მაგრამ მე უკვე რაღაცა ისეთი შტაბიჭნები მაქვს, რომ აი სადაცა რემონტი უნდა გაკეთდეს აქ, თორე ალბათ ჩამოინგრევა ბოლოს.